სუამრავი ძალიან კარგი საჩუქრები და ძალიან გავერცეთ. ბავშვების საქველმოქმედო აქცია თანატოლების დასახმარებლად. რედიქსის საბავშვო ბაღის აღსაზრდელებმა თავისი ნამუშევრები გამოფინეს და სტუმრებს საახალწლო დადგმას უჩვენეს. ხელნაკეთი ნივთები, თიხის ნამუშევრები და ნახატები ბავშვების მშობლებმა შეაფასეს და შეიძინეს. საქველმოქმედო აქციით შემოსული თანხა გლდანის კრიზისული ინტერვენციის ცენტრს გადაეცემა. ღონისძიების ბოლოს 2-დან 5 წლამდე ასაკამდე პატარებს თოვლის ბაბუამ საახალწლო საჩუქრები გადასცა. Ამ ამუშევრებით თვითონაც უხარია ამ ყველაფრის გამოფენა და თავისი წარმატების ჩვენება. გადავთვითეთ, რომ მათი მხრიდან ეს კიდევ ერთი რაღაც დამატებითი უნარჩვევა ყოფილიყო, რომ აქედანვე დაიწყო ზრუნვა, რომ მათი ხელით გაკეთებული რაღაცა შეიძლება და უკვე დახმარებოდნენ სხვებს. ამის გამო სიმბოლურად ვყიდით ამ ყველაფერს, რასაც შეიძლება ჩვენვე მშობლები. ფუნქციონალურად შევიდეთ, რა ძალიან კარგი ტრადიცია იქნება თუ გაგრძელება ყოველ წელიწად. ნამდვილად არ მოველოდი, თუ ესე კარგად მოამბობდნენ ჩვენი პედაგოგები. Talian, tu te arrulevare, da, ce-am venit să mă opelez eu.